მოგესალმებით, მეგობრებო. ეს ვიდეო იქნება ძალიან საინტერესო. ამ ვიდეოში იქნება ერთ-ერთი სიახლე, რომელიც შეიძლება ძალიან ნეგატიურად დამთავრდეს. ამიტომ უნდა უყუროთ თავიდან ბოლომდე, რომ გაიგოთ რა ხდება და არ უნდა გამოთქვათ ერთ-ერთი მომენტი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი პერიოდი მოდის, რომ შეიძლება მართლა იყოს ძალიან საშიში ეხლა კრიპტოვალუტებში ინვესტიცია. ამიტომ თავიდან ბოლომდე უყუროთ აი ამ ვიდეოს. მოკლედ, თქვენი ყოფებით ასეთ რადინვესტ, მე მქვია შოთა და წავიდეთ დავიწყოთ ეს ვიდეო. მოდით ახლა CoinMarket-ს ჩავთავ და CoinMarket-ი მექნება ფონად და თან ვილაპარაკებ აი ამ ყველაფერზე. პირველი რაც მინდა რომ თქვა, არის ძალიან ნეგატიური, მაგრამ რას ვიზამთ, ასეთი რამე მოდის უკვე. რუსეთში აპირებენ რომ დაბლოკონ კრიპტოვალუტები. ბევრმა ალბათ არ იცოდა, მაგრამ რუსეთში აპირებენ რომ დაბლოკონ კრიპტოვალუტები. საერთოდ ორი ვარიანტი აქვთ ახლა რუსებს. რუსეთის ტერიტორიაზე არის მთლიანად საუბარი. ორი ვარიანტი აქვთ. პირველი ვარიანტი ან გააკეთონ რეგულარიზაცია, ანუ დაარეგულირონ ხალხის მოგება და ხალხის წაგება. თუ თქვენ სიტყვაზე მოიგებთ კრიპტოვალუტებში ფულს, აუცილებლად უნდა გადავხოთ სახელმწიფოს თანხა. რუსეთის ტერიტორიაზე არ იქნება ასეთი რეგულარიზაცია, რომ ხალხი ვინც მოიგებს თანხებს კრიპტოვალუტებში, უნდა გადაიხადოს რაღაც პროცენტი ამ მოგებულებიდან. და თუ იქნება გაუქმება, იქნება მთლიანად გაუქმება და შესაბამისად ვერ შეძლებენ რუსეთის ტერიტორიიდან ხალხმა რომ იყიდონ კრიპტოვალუტები. შესაბამისად ვიცით რომ რუსეთი ასე ვთქვათ არ არის ერთ-ერთი პატარა ქვეყანა, არის ერთ-ერთი დიდი ქვეყანა ასე რომ ვთქვათ. და რუსეთი თუ გაუქმდა და რუსეთმა თუ არ გააკეთა ინვესტიცია კრიპტოვალუტებში, შესაბამისად ეს ძალიან აისახება ფასზე. ეს ერთ-ერთი ნეგატიური სიახლე არის. ეს უკვე მოდის 2022 წელს აპირებენ ამ ყველაფრის გაკეთებას, ანუ 2022 წლის დასაწყისში. როგორც ვთქვი, დაახლოებით იანვარში უნდა გადაწყვიტონ. 2022 წლის იანვარში უნდა გადაწყვიტონ ეს ყველაფერი, ან გააკეთებენ რეგულარიზაციას, ანუ იქნება ჩვეულებრივად კონტროლი თქვენი კრიპტოვალუტების და შეგიძლიათ თქვენ ივაჭროთ, მაგრამ სახელმწიფოს უნდა გადავხადოთ პროცენტები. ეს პირველი ვარიანტი, ან მეორე ვარიანტი სულ გაუქმდება, ასე ვთქვათ, კრიპტოვალუტები რუსეთის ტერიტორიაზე. მაგრამ რაც გქონდათ მანამდე ნაყიდი, ანუ სიტყვაზე 2018-ში გქონდათ ნაყიდი, 2020-ში, 2021-ში, ან უფრო ადრე, ან მოკლედ მანამდე რაც გქონდათ ნაყიდი, სანამ ასეთი რამ გაკეთდება და სანამ გაუქმდება კრიპტოვალუტები, მანამდე რაც გქონდათ ნაყიდი, მოკლედ ეს ყველაფერი შეგინახებათ, ასე ვთქვათ, და შეგიძლიათ ჩვეულებრივად ასე ვთქვათ, ივაჭროთ იმ კრიპტოვალუტებით და გაყიდოთ ის კრიპტოვალუტები, რომლებიც გექნებათ. მაგრამ უკვე ახლები შეგიძლიათ ვერ შეძლებთ ახლების ყიდვას, ასე რომ ვთქვათ. ეს არის ერთი ნეგატიური ფაქტი რუსეთიდან, მეორე ნეგატიური ფაქტი არის ჩინეთიდან. ჩინეთში დაბლოკეს ვიდეოები, რომლებიც არის ასე ვთქვათ კრიპტოვალუტების შესახებ გადაღებული, რომელიც სიტყვაზე YouTube-ი არ არის ჩინეთში, მაგრამ რომელიც არის საერთოდ ვიდეოები ჩინეთში გადაღებული კრიპტოვალუტის შესახებ და არის სოციალური ქსელი Twitter-ი, ყველა ვიდეოები დაბლოკეს. მოკლედ, ანუ მე რო ყოფილიყავი ხა ჩინეთში და რო გადამეღო ვიდეოები კრიპტოვალუტების შესახებ, როგორც საქართველოში ვიღებ, მე დამბლოკავდნენ, ასე რომ ვთქვათ. ესეც ნეგატიური სიახლე არის და კიდევ ერთი ჩინეთის ნეგატიური სიახლე არის ის, რომ მაინინგი გაუქმეს ჩინეთში, ანუ მაინინგი ბევრ მაიცით რას ნიშნავს, ანუ რო გამოიმუშავე კრიპტოვალუტებს და ასე ვთქვათ, გერიცხება კრიპტოვალუტები, უფასო კრიპტოვალუტები შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინინგი ხარჯიანი არის და ასევე ბევრი ხარჯი მოყვება მაინინგს და უფასო არ გამოდის მაინც. მაგრამ კრიპტოვალუტების გამომუშავება არის მაინინგი, ასე რომ ვთქვათ, მოკლედ. და ორი სიტყვით რომ ვთქვათ, კრიპტოვალუტების გამომუშავება არის და ჩინეთის ტერიტორიაზე თუ ხართ, ანუ კრიპტოვალუტებს ვეღარ გამოიმუშავებთ. ვეღარც ვიდეოებს ვეღარ ატვირთავთ ინტერნეტში კრიპტოვალუტების შესახებ, იმიტომ რომ წაგიშლიან ამ ვიდეოს. მოკლედ, ინვესტიცია შეიძლება შეგიძლიათ ჩინეთის ტერიტორიიდან, მაგრამ ორივე ნეგატიური ფაქტი უკვე ჩინეთის ტერიტორიაზეც არის. და ერთ-ერთი არის ნეგატიური ფაქტი თურქეთის ტერიტორიაზე, ანუ თურქეთმა დააჯარიმა ბინანსი $750,000. დააჯარიმეს, ზუსტად არ ვიცი რა მოხდა იქ, რატომ დააჯარიმეს, მაგრამ რაღაც კრიპტოვალუტებზე იყო რაღაცა, ანუ რო წავიკითხე, არალეგალური ვაჭრობა იყო თუ რაღაცა და დააჯარიმეს მაგის გამო. მოკლედ, დააჯარიმეს ფინანსი აი ასეთი თანხით და ესეც ნეგატიური ფაქტი არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ ყველაფრის შემდეგ შეიძლება ბევრი ინვესტორი დაეკარგოს ფინანს უშუალოდ თურქეთის ტერიტორიიდან. და მოკლედ, ეს სამი ნეგატიური ფაქტი არის კრიპტოვალუტების შესახებ. მინდოდა რომ ეს ყველაფერი თქვენთვის გამეგოდა, თქვენთვის მეთქვა. თუ უფრო ვრცლად გაინტერესებთ, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში და გადავიღებ უფრო ვრცლად ამ ყველაფრის შესახებ ვიდეოს. ან და შეგიძლიათ უცხოურ კონტენტში გადახვიდეთ და უცხოურ YouTube-ზე გადახვიდეთ და ნახოთ უფრო ვრცლად ეს ვიდეოები.
მოგეთ მე დღეს ამაზე დავამთავრებ ვიდეოს. თუ საინტერესო იყო ვიდეო და თუ სასარგებლო იყო თქვენთვის ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ჩატეთ ზარისღილაკი, რადგან არ გამოტოვოთ სხვა ვიდეობები, რომლებიც მომავალში გამოვარხსე. მე კიდე დღეს ამაზე დაგემშვიდობებით. ნახვამდის და კარგად.